საღამოშვიდობის ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. წელს კახეთში ატმის უხმოსავალ სელოდებიან, ფერმერები კი ჯერჯერობით ხილს 30 თეთრადაც ვერ ყიდიან. რა ხდება ყიტანის ბაზარზე და რა მიზეზით უჭირთ რეალიზაცია? გვიჭირს კი არა ვიღორი დღე თქვენასაც და არაფერი არ გამოსარიყიდება გენებსა. 40 თეთრიც არ უნდათ, 30 თეთრიც არ უნდათ. მასხარად გიგდებენ. არც ერთი არ არის ღირსი არჩევნებზე მისვლისა და ანკეტის ჩაგდებისა. მიკროდამცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის პირველი ეტაპის გამარჯვებულები 2 დღეში გამოვლინდებიან. რამდენი ბიზნეს იდეა გადავიდა მეორე ეტაპზე? გურჯაანის გამგეობა გარე ფასადს არემონტებს, რა შეიცვლება და რამდენი უჯდება სარემონტო სამუშაოები. ნაციონალურმა მოძრაობამ თბილისის მერობის და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატები წარადგინა. როდის გახდება ცნობილი, ვინ იქნებიან გამგებლობის და მერობის კანდიდატები თვითმმართველობებში? ჩართვა გიორგი ბოტკოველთან. ფრანგ და ქართველ მედიკოსთა სამეცნიერო კონფერენცია კახეთში. საუბარი იყო საშუალო სკოლის გართულებებზე, ასევე სიმსივნეებზე. თემები, რომელიც განიხილება, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისათვის. ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია გურჯაანის საინფორმაციო გამოშვების განმეორებით ნახვა ხვალდილი საათზე შეგეძლებათ, ასევე გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjaani.tv.com, ასევე Facebook-ის გვერდზე მოგძებნეთ ტელეკომპანია გურჯაანი. გვიყურეთ სილქნეძე, მაგთისაცსა და მაი ვიდეოზე. წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტში ატმისა და ვაშლატამის უხვი მოსავალია. ჩუმლახში ხილის კრეფა უკვე დაიწყეს, თუმცა 1 კილოგრამ ატამს 30 თეთრადაც ვერ ყიდიან. მათ უმრავლესობას კი მოსავლის მოსაყვანად ცეცხლი ბანკიდან აქვს აღებული. ძვირი უჯდებათ მუშახელის თუფასმა კიდევ დაიწია მოსავლის ატმის ბაღებში დატოვებას არ გამორიცხავენ. რა პრობლემები ექმნებათ ფერმერებს და რა ღირს 1 კილოგრამი ატამი და ვაშლატამა ეთერ თეთრაძე არ კვევდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტში ატმისა და ვაშლატამის მასიური კრეფა დაიწყო. ყიტაანში უკვე მოეწყო მთავარი სარეალიზაციო ბაზარიც. მეორე დღეა ფერმერები ატამს ვეღარ ყიდიან, რადგან მოსავალი უხვია, მოთხოვნა კი მცირე. ჯერჯერობით არც მეზობელი ქვეყნებიდან შემოსულან იმპორტიორები და ფერმერები ხელისუფლებას თხოვენ, რომ დროულად დაიწყონ მოლაპარაკებები, რათა ხილი საზღვარგარეთ გავიდეს. დღეს 1 კილოგრამი ატმისა და ვაშლატამის ფასი 30-დან 60 თეთრამდე მერყეობდა და შესაძლოა კიდევ დაიკლოს. რეალიზაცია გვიჭირს. გუშინდელი მანქანებიცად გააქვს. 30 თეთრად ვეღარ მიდის ატამი. რა გავაკეთოთ აბა? აზერბაიჯანის ხალხი შემოდიოდნენ პატარა მანქანებითაც, ფორდებითაც, ეხლა აკრძალულია. ჩვენმა მთავრობამ ხო უნდა გააკეთო რაღაცაგაც. მოლაპარაკება რითვინ არის საერთოდ? ჩავიდნენ და უთხრენ, ნუ ყველანაირი მანქანა შევიდეი. რო ჩამოიდნენ ის ხალხი, რო ეს ამბავი არ იყო საქმე. გვიჭირს კი არა ვიღორი დღე თქვენასაც და არაფერი არ გამოსარიყიდება გენებსა. არ შემოდის მანქანები. უთხარი მთავრობაში. გამოუშვან, გააღოს საზღვრები, რომ წაიყვანო კაცო. ვიფუჭდება რეალიზაცია არ აქვს. გუშინადაც არ იყიდება. ლიანტი არ არის, ყიდველი არ არის. 40 თეთრიც არ უნდათ, 30 თეთრიც არ უნდათ. მასხარად გიგდებენ. არ ვიცი. რა ხდება ჩვენ თავს არ ვიცით. რა გვეშველება, იმას ვერ ვიღებთ, რაც დახარჯული გვაქვს თანხები. აქამდე არა უშავდა და დღეს მაგრად აჭირს რეალიზაცია და ფასმაც მაგრად დაიკლო. და ეს სატამი ლადოვჩი რო გავყიდე 60 საფასებენ ახლა 70-ს. უცებ ეგრე ჩამოვარდა ფასი. დღეს სადაგუში რაღაც ჩაკვდა ბაზარი, ხო? არ იყიდება. ფერმერების ინფორმაციით მოსავალი ბანკის ვალებით მოიყვანეს. დანახარჯი რომ აანაზღაუროს, ამისათვის 1 კილოგრამი მინიმუმ 80 თეთრი უნდა ღირდეს. თუფასმა არ მოიმატა, არ გამორიცხავენ, რომ მოსავალი დაუკრეფავი დატოვონ. 40 კაბი გვაფასებო ზამო 20.000 ვალი მაგ თუ 10.000 ბანკისა. აბა ვყიდი რა თუ ერთი ვაშლატამა მინახე. თან ვინ არის? აბა მინ გვაფასო რა? არ იყიდება. 25 ლარი მუშაღირს ქალი წაიყვანო. პურიც უნდა წამო 30 ლარი გიждდება. იმ ფული რა იღებ? დაანებებ თავს იო, კარად წამო ხოლში. მე შალანდები მინდა. აბა სად არის?
აი გამომაკ ეხლა ერთი ნახევარი ტონა გამოიტანე. ეგეც კითხვის ნიშნის ქვეშ გავყიდი თუ არ გავყიდი. საწავეღო. აი მივაყენებ ბაგეიკ და არხში გადავყიდი და გავბუნდები ცარიელი წავალ. ვერ ავყიდით. ვივარდება ამხელა საქონელი, ამხელა ბანკების ვალები გვაქვს და რიდოფორთ გენეცოთ. ჩვენ ხო წოდანი ვართ, ვიმუშავეთ თელწელწადია გადავყვեցი და ჯერ ხელში ვერაფერს ვერ მიჭირა. ბანკში რა მივიტანო კაცო. აჰა, მაქან თამაკ მოტანი ვერ ავყიდი. რა უყო? ამოდინა ვალები გვაქვს ბანკისა, ყველაფერი წამალი და აბა რა უნდა უყოთ არ ვიცი. რით მოვიშოროთ, რით დავფაროთ? ხვალზეც კიდე 10 თეთრი იქნება. არ შეიძლება ეს რა არის? არც იქნება. არც ერთი არ არის ღირსი არჩევნებზე მისვლისა და ანკეტის ჩაგდებისა. ეს იცოდეს კვირიკაშვილის მთავრობამ. უყურებთ რა მდგომარეობა, არც კლიენტია და არც კიდე ხო ვერ ავყიდით, ანუ თავი უნდა დავანებოთ. დღეს ამ საკითხზე სოფლის მეურნეობის სამინისტროში ოფიციალური კომენტარი არ გააკეთეს. გითხრეს, რომ მინისტრი ლევან დავითაშვილი ხუთშაბათს 29 ივნისს კახეთში შეხვდება ექსპორტიორებს და ვითარებას ადგილზე გაეცნობა. წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტში 25,000 ტონა ატმისა და ვაშლატამის მოსავალს ელოდებიან. როგორ გადაწყდება ხილის რეალიზაციის საკითხი ჯერჯერობით უცნობია. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობა ადმინისტრაციული შენობის დაზიანებულ გარე ფასადს არემონტებს. ამისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 22,000 ლარამდე გამოიყო. მთლიანად მოპირკეთდება შენობის წინა ფასადი, შეიცვლება შესასვლელი კარი და ფანჯრები. ჩატარდება შიდა სამუშაოებიც. პარალელურად შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე მოიწყობა ტროტუარები. სარეაბილიტაციო სამუშაოებს შპს მუხელი ასრულებს და 14 აგვისტომდე დასრულდება. წლების განმავლობაში გურჯაანის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ადმინისტრაციული შენობის წინა ფასადი საკმაოდ ცუდად გამოიყურებოდა. მიმდინარე წელს თვითმმართველობა მიიღო გადაწყვეტილება ეს წინა ფასადი მოწესრიგდეს. დაწყებულია უკვე სამუშაოები, მოწესრიგდება წინა ფასადი, შეილესება, დამონტაჟდება ახალი შესასვლელი კარი, ასევე ჩატარდება შიდა სამუშაოები. ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს თბილისის მერობის და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატები წარადგინა. მერად კენჭ ზალუდუმაშვილი დედაქალაქის საკრებულოს თავმჯდომარედ კი ნიკა მელია იყრის. ღონისძიება მეტეხის ტაძრის ეზოში გაიმართა. როგორ ემზადება ნაციონალური მოძრაობა თვითმმართველობის არჩევნებისთვის და როდის წარადგენენ რეგიონებში კანდიდატებს? ამის გარკვევას სტუმართან შევეცდებით. გვერდთობა ნაციონალური მოძრაობის რეგიონული სამსახურის ხელმძღვანელი გიორგი ბოტკოველი. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ტელეკომპანია გურჯაანის ახალ ამბებში. დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ მერობის კანდიდატი წარადგინეთ და როგორც ჩანს აქტიურად იწყებთ საარჩევნო კამპანიას. როდიდან გეგმავთ უკვე თვითმმართველობებში კანდიდატების წარდგენას? როგორც ვიცი, თელავის მერობის ერთ-ერთ კანდიდატად სწორედ თქვენ განიხილებით. მიდასტურებთ თუ არა ამ ინფორმაციას? მოგესალმებით. კი, იმას გიდასტურებთ, რომ დღეს დავიწყეთ ჩვენ საარჩევნო კამპანია უკვე ოფიციალურად წარვადგინეთ თბილისის მერობის კანდიდატი და ვფიქრობთ, რომ ეს არის განაცხადი არა მარტო თბილისისთვის, მთელი საქართველოსთვის, იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა იწყებს საარჩევნო კამპანიას განახლებული ნაციონალური მოძრაობა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ახალი სახეებით, ახალი შემომატებული ადამიანებით და ვფიქრობ, რომ არა მარტო თბილისში, ძალიან ბევრ რეგიონში გვექნება ზუსტად ესეთივე სიახლე, ძალიან ბევრი ახალი სახე შემოუერთდება ნაციონალურ მოძრაობას. ეს ადამიანები შეუერთდებიან იმ ბრძოლას, რა ბრძოლაშიც ამ წლების განმავლობაში ჩართულია ნაციონალური მოძრაობა და ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს სიახლე მოედება ასევე თელავსაც, გურჯაანსაც და ყველა იმ რაიონს, რომელიც პირველ რიგში თქვენ გაინტერესებთ და მთელ საქართველოს. რამდენჯერმე ახსენეთ განახლებული სახეები და კანდიდატებადაც სწორედ ახალ სახეებს დაასახელებთ, თუ პარტია დაკომპლექტდება თვითონ განახლებული სახეებით და კიდევ დავაზუსტებთ, თქვენ იქნებით თუ არა თელავის მერობის კანდიდატი. რაც შეეხება ჩემს კანდიდატურას, თელავი, რა ვიცი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქია, ჩემი მშობლიური ქალაქია, ჩემი მშობლიური რაიონია და ყოველთვის მე ნებისმიერი პოზიციიდან, მაგალითად დღეს უკვე ცენტრალურ ოფისში მოღვაწეობ, ასე ვთქვათ, მუშაობ რეგიონალურ სამსახურის ხელმძღვანელად, მაგრამ ვფიქრობ, რომ არასდროს არ დავკარგავ თელავთან კონტაქტს და მუდმივად ვიქნები თელავის სამსახურში ჩართული. როგორც გადაწყვეტს პარტია, ამაზე მიდის მსჯელობა, რა თქმა უნდა, როგორც გადაწყვეტს პარტია, როგორც ჩამოყალიბდება პარტიის პოლიტიკური საბჭო, ზუსტად იმის მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებას, თუ ვინ სად იქნება კანდიდატი. ამიტომ გიდასტურებთ, რომ არ გამოვრიცხავ ჩემს კანდიდატობას, თუმცა აქ არ არის საუბარი მარტო ჩემზე. ჩემთვისაც ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება, რომ თუ ჩვენ თელავს ამ ეტაპზე შევთავაზებთ, რა თქმა უნდა, ახალ ადამიანს, რომელიც უფრო ახალი ენერგიით, რაც მეც ჩემ თავსაც არ ვთვლი ძველად ნამდვილად, მაგრამ რომელიც
რა თქმა უნდა, მე მას დაუდგები, თუ სხვა იქნება კანდიდატი, დაუდგები ვიბრძოლებ მასთან ერთად, კიდევ ვიმეორებ, თელავი მაინც რჩება ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვან ადგილად. ბატონო გიორგი, თუ გაქვთ უკვე მზად საარჩევნო პროგრამა, რაზე გააკეთებთ აქცენტს, რა პრობლემების მოგვარება იქნება პრიორიტეტი თელავსა თუ კახეთის სხვა მუნიციპალიტეტებში? თავარი არის ის, რომ ჩვენ არასდროს ნაციონალური მოძრაობა არასდროს ტყუილებით არ შემოფარგულა ხალხთან ურთიერთობაში, ჩვენ შევთავაზებთ ისეთ პროგრამას, რომელიც იქნება რეალობაზე დაყრდნობილი, რომელიც იქნება რეალურ პრობლემებზე აგებული საარჩევნო პროგრამა და ვფიქრობთ, რომ დღეს თელავს, გურჯაანს და მთელ კახეთს და მთელ საქართველოს ძალიან უჭირს და დღეს პირველი ერთადერთი გაჭირვება რასაც ყველაფერს ამ გაჭირვებას ხნის, ეს არის დღევანდელი უმაქნისი უკნარა ხელისუფლება, რომელიც როგორც ცენტრალურ დონეზეა წარმოდგენილი, ისე რაიონების დონეზე არაერთი ფაქტი გვინახავს ჩვენ თუ როგორ თავისი პირადი კეთილდღეობისთვის იყენებენ იმ თანამდებობებს, რომელიც აქვს დღეს მაგალითად კახეთში კონკრეტულ თანამდებობის პირებს დაკავებულები არიან მხოლოდ საკუთარი პრემიები, დანამატების და საკუთარი ნათესავების დასაქმებით, ამიტომ ჩვენი ბრძოლა იქნება აგებული იმაზე თუ რა პრობლემები აწუხებს ხალხს. ჩვენი პროგრამა იქნება აგებული იმაზე თუ რა პრობლემები აწუხებს ხალხს და ვფიქრობ, რომ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ესეთი ადგილი იარსებებს, სადაც ნაციონალური მოძრაობა გაიმარჯვებს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, აუცილებლად გავაგრძელებთ ამ რაიონების აღშენებლობას, რომელიც დაწყებული იყო 2012 წლამდე და დღევანდელმა უსაქმურმა უუნარო ხელისუფლებამ შეაჩერა. ბატონ გიორგი, მაშინ როდესაც თქვენ იყავით ხელისუფლებაში, ასევე ისმოდა ბრალდებები თქვენი მისამართით, რომ ადამიანები ნეპოტიზმით იყვნენ დასაქმებულები, რომ ირიგებდით პრემიებს. ახლა როცა აქცენტს აკეთებთ განახლებულ სახეებზე, ეს ნიშნავს, რომ ერთგვარი რებრენდინგი იქნება თქვენი პარტიის. ნებისმიერი პარტია უნდა ზრუნავდეს იმაზე, უფრო მეტი ახალი ადამიანი ჩაერთოს პარტიის საქმიანობაში და არ უნდა იყოს მხოლოდ დამოკიდებული წლების განმავლობაში ადამიანებზე. რა თქმა უნდა, ძველი გუნდი ჩვეულებრივად ინარჩუნებს თავის პოზიციებს ნაციონალურ მოძრაობაში, მაგრამ ახალი ადამიანებისთვის ყოველთვის გახსნილია კარები და ამიტომ ვფიქრობ, რომ თვითონ აი ამ მნიშვნელოვან პოზიციებზე, რასაც ქვია მერობის კანდიდატები, საკრებულოს წევრობის კანდიდატები, ახალი ადამიანების შემოსვლა ეს არ არის მარტო განახლება პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობისთვის და არ არის ეს სიკეთის მომტანი ნაციონალური მოძრაობისთვის. ვფიქრობ, ახალი ენერგია, ახალი შეთავაზება თვითონ იმ კონკრეტული მუნიციპალიტეტებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ, გვესაუბრებოდა ნაციონალური მოძრაობის რეგიონული სამსახურის ხელმძღვანელი გიორგი ბოტკოველი. ავტოსაგზაო შემთხვევა გურჯაანში ცენტრალურ მაგისტრალზე მიმავალ გოლფის მარკის ავტომობილს ცეცხლი გაუჩნდა. მძღოლმა მანქანიდან გადმოსვლა მოასწრო და შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. მომხდარზე გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო. ცეცხლი ხეებსაც გადაედო, თუმცა სახანძრო სამსახურმა დროულად ჩააქრო. მიკროდამცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის პირველი ეტაპის გამარჯვებულების ვინაობა დაახლოებით 2 დღეში გახდება ცნობილი. თბილისის ბიზნეს ტრენინგების ცენტრის დირექტორის მალხა შუბითიძის ინფორმაციით, პროექტში მონაწილე ყველა განცხადებელი SMS შეტყობინების სახით მიღებს დადებით და ასევე უარყოფითი პასუხის შემთხვევაშიც კი პასუხს. მისივე თქმით, კახეთიდან პროგრამაში 2500-მდე განაცხადი იყო, საიდანაც 412 ბიზნეს იდეა გადავიდა მეორე ეტაპზე. რაც შეეხება გურჯაანს, 150-მდე განაცხადიდან 38 ბიზნეს იდეა შეარჩიეს მეორე ტურისთვის. 412 ბიზნეს იდეა გასულია მეორე ეტაპზე კახეთში, ხოლო ბენეფიციართა რაოდენობა შეადგენს 802, ვინც ვერ გადალახა საკვალიფიკაციო პირველი ეტაპი, ისინი ყველანი მიუხედავად იმისა, დაწუნებულია განაცხადი თუ რეზერვშია მოქცეული, ისინი ყველანი SMS შეტყობინებას მიიღებენ უახლოესი 2 დღის განმავლობაში. რაც შეეხება მათ, ვინც წარმატებით დაძლეს პირველი ეტაპი, ისინი უკვე უშუალოდ მოწვეულნი იქნებიან ტრენინგებზე რეგიონის შესაბამისად. რაც შეეხება გურჯაანს, გურჯაანიდან 38 ბიზნეს იდეა გადასული, სადაც 75 ადამიანი არის გაერთიანებული. ფრანგ და ქართველ მედიკოსთა სამეცნიერო კონფერენცია კახეთში შეხვედრას, რომელიც კახეთი იონის ორგანიზებით წელს მე-6-ად გაიმართა, სხვადასხვა პროფილის ექიმები ესწრებოდნენ. ფრანგმა მედიკოსებმა ქართველ კოლეგებს გამოცდილება გაუზიარეს და სიახლეები გააცნეს. დეტალურად რაზე იმსჯელეს უკვე ტრადიციად ქცეულ სამეცნიერო კონფერენციაზე გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტიდან შეიტყობთ.
გინეკოლოგია და მამოლოგია იყო მთავარი თემა, რაზეც სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლებმა ყვარელში გამართულ ერთდღიან შეხვედრაზე იმსჯელეს. ფრანგ და ქართველ მედიკოსთა კონფერენცია კახეთი იონის ორგანიზებით გაიმართა. ფრანგმა ექიმებმა ქართველ მედიკოსებს გამოცდილება გაუზიარეს და სფეროში არსებული სიახლეები გააცნეს. ფრანგ მომხსენებლებს შორის იყვნენ ცნობილი ქართველი ექიმებიც. შეხვედრაზე განიხილეს საშვილოსნოს ყელის პათოლოგიები, პაპილომავირუსის ლაბორატორიული დიაგნოსტიკა და სკრინინგი. საუბარი იყო საშვილოსნოს ყელის გართულებებზე, ასევე სიმსივნეებზე და ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა ზოგადად ყველა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, მით უმეტეს რომ ჩვენ კახეთიდან ვახორციელებთ სკრინინგ პროგრამას და ამ კუთხით ბევრი პაციენტია ჩვენთან, რომელსაც ეს პათოლოგიები აღმოაჩნდათ. ყოველთვის შეხვედრების თემა ქართველ და ფრანგ ექიმებს შორის მოლაპარაკების შედეგად ყალიბდება და მინდა დაგიდასტუროთ, რომ აუცილებლად გაგრძელდება ეს ურთიერთთანამშრომლობა. ჩვენ აქ ოსერის საუნივერსიტეტო კლინიკიდან ჩამოვედით, რათა ქართველ კოლეგებს გამოცდილება გავუზიაროთ. ძირითადი თემა საშვილოსნოს ყელის პათოლოგიები და მკერდის სიმსივნე იყო. ეს 21 საუკუნეში საკმაოდ მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია ყველა ქვეყანაში. ჩემი აზრით, საკმაოდ ნაყოფიერად ჩაიარა ქართველ და ფრანგ მედიკოსთა კონფერენცია. ვფიქრობ, ეს თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება და უფრო ხშირად გაუზიარებენ ქართველი და ფრანგი ექიმები ერთმანეთს გამოცდილებას. კონფერენციას კახეთიდან და თბილისიდან მოწვეული სხვადასხვა პროფილის ექიმები დაესწრნენ. შეხვედრას კახეთის გუბერნატორი ირაკლი ქადაგიშვილიც ესწრებოდა. ასეთი შეხვედრები და საგანმანათლებლო კონფერენციები ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო კახეთის რეგიონისთვის, თავისი დონის მიხედვით ის შეესაბამებოდა საერთაშორისო მნიშვნელოვან კონფერენციას და მე იმედი მაქვს, რომ დღევანდელი კონფერენციის შედეგად ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია წაიღეს ჩვენმა ექიმებმა ბინაზე, რომელიც ყოველდღიურ პრაქტიკაში დაინერგება. ძალიან ნაყოფიერი კახეთი იონის მუშაობა, მოღვაწეობა, დღევანდელი ეს ფართო და მნიშვნელოვანი კონფერენციაც ამის დასტური არის. თემები, რომელიც განიხილება, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისათვის და გამოცდილების გაცვლა ერთმანეთში და ფრანგ ექიმებთან კონსულტაციების და გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანი არის ექიმების პრაქტიკული საქმიანობისათვის. ეს მედიკოსთა რიგით მე-6 სამეცნიერო კონფერენცია იყო. იგი ტრადიციად იქცა და სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით ყოველწლიურად IP კახეთი იონის ორგანიზებით იმართება. პროექტი გავიგოთ მეტი კონსტიტუციის შესახებ დღეს გურჯაანის ბიბლიოთეკის დარბაზში არასამთავრობო ორგანიზაცია მომავლის ლიდერთა ასოციაციამ მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის ტრენინგი ჩაატარა. პრეზენტაცია ქართული ევროპული ასოციაციის ინსტიტუტის ტრენერებმა გამართეს, რომლის დასრულების შემდეგაც თითოეულ მონაწილეს სერტიფიკატები გადაეცათ. მომავლის ლიდერთა ასოციაცია გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს მხარდაჭერით რამდენიმე თვეა რაც ჩამოყალიბდა და მათ უკვე 3 პროექტი გადახორციელეს. პროექტის ფარგლებში მონაწილეებმა კონსტიტუციონალისტთან ერთად განიხილეს ის უფლებამოვალეობები, რომელიც გაწერილია უზენაეს კანონში. ტრენინგის ფარგლებში ასევე ტრენინგი დატვირთული იყო სხვადასხვა ჯგუფური სამუშაოებით, დისკუსიებით და გაცნობითი თამაშებით. მინდა მადლობა გადავუხადოთ ევროპულ ქართულ ინსტიტუტს და გურჯაანის ბიბლიოთეკას თანამშრომლობისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ კონსტიტუცია არის საქართველოს უზენაესი კანონი, ვალდებულია ყველა ჩვენგან იცოდეს მასში გაწერილი უფლებები და მისი არსი. სწორედ ამიტომ ჩვენმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მომავლის ლიდერთა ასოციაციამ გადაწყვიტა ჩაეტარებინა ტრენინგ სემინარი, რომლის საშუალებითაც კახეთის რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდები შეისწავლიდნენ კონსტიტუციის არსს და მასში გაწერილ უფლებებს. ევროპულ ქართული ინსტიტუტი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან ერთად მუდმივად ახორციელებს ახალგაზრდული ინიციატივების მხარდაჭერას მთელი საქართველოს მასშტაბით. ჩვენი ერთ-ერთი სამიზნე არის კახეთი, რადგან ჩვენ ვთვლით, რომ კახეთი არის უაღრესად საინტერესო რეგიონი, ძალიან ბევრი თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ასევე ჩვენ ვთვლით, რომ ინსტიტუციონალიზმი და კონსტიტუციის შესახებ ცნობიერების ამაღლება არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც საქართველოს ყველა რეგიონში. შესაბამისად, ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ერთ-ერთი ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ჩატარდეს კახეთში. მივესალმები ჩვენი ახალგაზრდების მიერ გამოჩენილ ინიციატივას, იმიტომ რომ ესეთი აქტიური არასამთავრობო სექტორი გახდა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ემსახურება ახალგაზრდობის თვითშეგნების ამაღლებას, გამომდინარე იქიდან, რომ დეტალური ინფორმაცია მივიღეთ კონსტიტუციის შესახებ და ძალიან გონია და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მოგვიანებით ეს უკვე საკუთარ შედეგებს ნახავს, იმიტომ რომ ახალგაზრდებს ეცოდინებათ დეტალური ინფორმაცია კონსტიტუციის და კანონის უზენაესობის შესახებ.
ველისიხელის სპორტსმენის გიორგი ბეროშულის მორიგი წარმატება თბილისში სპორტ კომპლექს შატილში მსოფლიო ჩემპიონატ აიფსუზე წოლჭიმში 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში პირველი ადგილი გიორგი ბეროშულმა დაიკავა. მან მონაწილეებს შორის ყველაზე დიდი წონა 222 კილოგრამი ასწია. შეგახსენებთ, რომ გიორგი ბეროშული 1 წლის წინ ავტოსაგზაო შემთხვევისას დაშავდა და ამჟამად კვლავ რეაბილიტაციის კურსს გადის. ტურნირი მინი ფეხბურთში ორგანიზაციებს შორის გამართული შეჯიბრის გამარჯვებული და მუნიციპალიტეტის თასის მფლობელი გურჯაანის ღვინის კომპანიის გუნდი გურჯაანი 1929 გახდა. მეორე ადგილზე შპს დივაკო, მესამეზე კი შპს მეგაკო 2 გავიდა. გამარჯვებულ გუნდებს მედლები, დიპლომები და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. ტურნირი გურჯაანის დავით ყიფიანის სახელობის საფეხბურთო სტადიონზე გაიმართა და მასში კერძო და საჯარო ორგანიზაციებიდან 16 გუნდი მონაწილეობდა. უკვე მეორე წელი არის ტრადიციად იქცა გურჯაანის მუნიციპალიტეტის ეგიდით ტარდება ორგანიზაციებს შორის, მუნიციპალიტეტში არსებული ორგანიზაციებს შორის მინი ფეხბურთში ჩემპიონატი, მუნიციპალიტეტის თასი. წლევანდელ ჩემპიონატში მონაწილეობა მიიღო 16-მა ორგანიზაციამ. ტურნირი იყო ძალიან დაძაბული და დაახლოებით 200-მდე მონაწილე იღებდა ამ ტურნირში მონაწილეობას. ძალიან დაძაბული გამოვიდა ტურნირი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთი ტურნირები ხელს უწყობს ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის გაღრმავებას. გამოშვებას რეგიონის გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ შეხვედრა გამართა ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედი გავლენიანი ებრაული ორგანიზაციის წარმომადგენლებთან. შეხვედრაზე საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს, ასევე ჩვენს ქვეყანასა და ისრაელის სახელმწიფოს შორის პოლიტიკური, კულტურული და ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავების შესახებ ისაუბრეს. ხაზგასმით აღინიშნეს საქართველო-ამერიკასა და საქართველო-ისრაელის სახელმწიფოს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის მნიშვნელობა. საქართველოში მიკროსიმძლავრის სადგურების სისტემა ამოქმედდა. ეს საქართველოში მცხოვრებ ყველა ოჯახს საშუალებას აძლევს საკუთარ საცხოვრებელ ტერიტორიაზე დაამონტაჟოს განახლებად ენერგიაზე მომუშავე მიკროსიმძლავრის ელექტროსადგური. გამომუშავებული ელექტროენერგია კი თავადვე მოიხმაროს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ გამომუშავებული ელექტროენერგიის გახარჯვა სრულად ვერ მოხდა, მას ნეტო აღრიცხვის ქსელში გაუშვებს. დარწმუნებული ვარ და მჯერა, რომ ძალიან ბევრი ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ისარგებლებს ასეთი პროექტების განხორციელებით, რაც ხელშეუწყობს იმას, რომ მათ ექნება თავიანთი საკუთარი ელექტროენერგია და ჭარბი ელექტროენერგია, რომელსაც ისინი გამოიმუშავებენ, ექნება შესაძლებლობა იყიდონ დისტრიბუტორ კომპანიებს და მათ ექნება შემოსავლის წყარო. მიკროსადგურის მფლობელებს და სარგებლობამ არაა სამეწარმეო საქმიანობა და გაყიდულ ელექტროენერგიაზე, რომელსაც ისინი გამოიმუშავებენ და მიაწვიან ქსელში, არ დაიბეგრებიან. ასევე მინდა გითხრათ, რომ ფიზიკური პირები განთავისუფლებული იქნებიან საშემოსავლოსგან, ხოლო ორგანიზაციები მოგების გადასახადისაგან. პირველად საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ამერიკის ანალოგი დრილ სერჟანტის კურსი დაიწყო. სასწავლო პროგრამა წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის მხარდაჭერით გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა მომზადების ცენტრში იმართება. უფროს სერჟანტ ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრის კურსის მიზანი მაღალკვალიფიციური დრილ სერჟანტების მომზადებაა. დრილ სერჟანტების მთავარი ამოცანა საქართველოს შეიარაღებული ძალების რეკრუტთა პირადი შემადგენლობის გაწვრთნა და პროფესიონალ სამხედრო მოსამსახურეებად ჩამოყალიბება იქნება. ეს არის საწყისი საბრძოლო მომზადების სერჟანტებისათვის სპეციფიკური კურსი, რომელიც ორიენტირებულია მეთოდოლოგიაზე, რომ თითოეულმა სერჟანტმა ერთი სტანდარტით ასწავლოს ეს აუცილებელი უნარჩვევები ახალ წვეულებს, როგორც სავალდებულოს, ასევე საკონტრაქტოს, რომელიც საჭიროა შემდგომი სამხედრო კარიერისათვის. ჩვენ მოვიძიეთ ორი სამხედრო მოსამსახურე, ორი ძალიან კარგი სერჟანტი, რომელმაც დაამთავრეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ანალოგიური კურსი და არიან სერტიფიცირებული იმისათვის, რომ ასწავლონ შემდგომ მუშაობებს. ეს კურსი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში დრილ სერჟანტთა კურსის ანალოგი. აღნიშნული კურსი ტარდება პირველად საქართველოში. საქართველოს ისტორიაში ესეთი პრეცედენტი ჯერ არ ყოფილა. პირადი შემადგენლობა შეირჩა ყველაზე საუკეთესო, რომელიც კი შეიძლება იყოს შეიარაღებულ ძალებში. პირადი შემადგენლობის შერჩევა მოხდა რეიტინგის სახით.
ჩაუტარდათ ფიზიკური და გონებრივი ტესტირება და ყველაზე მაღალი შეფასება ვინც დააგროვა, ის მსმენელები ჩაერიცხნენ აღნიშნულ კურსში. კურსის მიზანია მოამზადოს მაღალკვალიფიციური პროფესიონალი სამხედრო მოსამსახურეები, ანუ drill სერჟანტები, რომლებიც შემდეგში იმსახურებენ საწყისაბრძოლო მომზადების ცენტრში და გაწვრთნიან საქართველოს შერეულ ძალების რეკრუტთა პირად შემადგენლობას. დავიწყეთ drill სერჟანტის კურსი, რომელიც კურსიც საქართველოში ტარდება პირველად. ანალოგი არის ამერიკის შეერთებული შტატების drill სერჟანტის და ეს არის პირველი კურსი, რომელიც ისტორიას ვქმნით ჩვენ, რომელიც ჩამაყოც არის ჩემთვის, როგორც მსმენელისთვის. გამოშვებაში საერთაშორისო ახალი ამბები. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციაში უთანხმოება იმის თაობაზე, თუ რა ფორმატში უნდა შეხვდეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს. აღნიშნული შესახებ სააგენტო Associated Press-ის წყაროზე დაყრდნობით იუწყება. ტრამპი პუტინის შეხვედრა დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში მოხდება, რომელიც 7-9 ივლისს ჰამბურგში გაიმართება. სააგენტოს ინფორმაციით თვითონ ტრამპს სურს სამიტის ფარგლებში პუტინთან სრულფასოვანი შეხვედრა გამართოს, რომლის ფარგლებში ის შეძლებს საერთაშორისო და ორმხრივი ურთიერთობების საკითხების განხილვას. ამავდროულად წყაროს ინფორმაციით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩევლები ურჩევენ დონალდ ტრამპს უფრო ფრთხილი პოზიცია დაიკავოს რუსეთთან კონტაქტების კუთხით იმის ფონზე, რომ ტრამპსა და მის გარემოცვას წინა საარჩევნო კამპანიისას რუსეთთან კონტაქტებში ადანაშაულებდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ასევე ეძლევა რჩევა რუსეთის პრეზიდენტთან ფორმალური და ხანმოკლე შეხვედრა გამართოს. კოლუმბიაში გემის ჩაძირვის შედეგად 6 ადამიანი დაიღუპა, 31 კი დაკარგულად ითვლება. უცხოური მედიის ინფორმაციით ტბა პენიოლიზე გემს 170 ტურისტი გადაყავდა. ადგილზე მობილიზებულია სამაშველო სამსახურები და სასწრაფო დახმარების ჯგუფები. მაშველები დაკარგულებს ეძებენ და დაღუპულთა რაოდენობის ზრდას არ გამორიცხავენ. შემთხვევის გამოწვეულ მიზეზებზე ინფორმაცია არ ვრცელდება. ახლა კი საინტერესო ამბები. ცნობილი ამერიკელი კარდიოლოგის უილიამ დევისის კვლევების თანახმად პურფუნთუშეული ადამიანებში ქრონიკულ დაღლილობასა და გონებრივ ჩამორჩენას იწვევს. დევისის თქმით, თანამედროვე ხორბლის სახეობები სრულად განსხვავდება 50 წლის წინანდელი მარცვლეულისგან. სპეციალისტის აზრით, დაღლილობის გამომწვევი გენმოდიფიცირებული ცილა, რომელსაც ხორბლის სხვადასხვა სახეობა შეიცავს. ის ასევე ახდენს ჭარბი წონის პროვოცირებას. ხორბლის შემადგენლობაში შედის გლიადინის ცილა, რომელიც ტვინზე ზემოქმედებს და მადას აღვიძებს. დევისის კვლევების თანახმად უმჯობესია პურფუნთუშეულის მოხმარება მნიშვნელოვნად შევზღუდოთ ან რაციონიდან საერთოდ ამოვიღოთ. იორკის უნივერსიტეტის მეცნიერებმა თეთრი ღამეების საიდუმლოს მიაგნეს. ამ მოვლენის დროს განათებული რჩება ისე, რომ ადამიანებს კითხვაც შეუძლიათ და შორმანძილზე ობიექტების გარჩევაც. კვლევის შესახებ პრეს-რელიზი გამოქვეყნდა. თეთრი ღამეები ზოგჯერ იმ ტერიტორიების სამხრეთითაც ჩდება, სადაც ეს უკვე ჩვეული მოვლენაა. ეს კვლევარებისთვის გამოცანა იყო. მეცნიერები, რომლებიც მონაცემებს მეტეოროლოგიური თანამგზავრებიდან შეისწავლიან, ამბობენ, რომ ამ ფენომენის მიზეზი ატმოსფერული ტალღებია, რომლებიც ერთმანეთს განსაზღვრულ ადგილებში ერწყმიან. ეს სუსტ ნათებას აძლიერებს, რომელიც გამბნეულია დედამიწის ჰაერის სივრცეში, ასევე მომწვანო ნათებაც, რომელიც ჟანგბადის ატომებით წარმოიქმნება. შედეგად ბუნებრივი ღამის განათება ჩვეულებრივზეა 10-ჯერ უფრო კაშკაშა ხდება. გამოშვების დასასრულს დღის სხვა ამბები. რეჟისორი დიტო ცინცაძე ახალი ფილმის შინდისის გადაღებას იწყებს. ფილმი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს შინდისის გმირების ისტორიას ასახავს. ფილმში მთავარ როლს მსახიობი ია სუხიტაშვილი შეასრულებს. საქართველოს ნაკრებმა ივნისის ტესტების ბოლო მატჩი არგენტინის ჩრდილოეთში გამართა და მასპინძელთან ეროვნულ გუნდთან 29-45 დამარცხდა. მიუხედავად ამისა, ბორჯღალოსნებმა რამდენიმე მაჩვენებელი გაუმჯობესეს. ისტორიაში პირველად ჩვენმა ნაკრებმა 4 ლელო დაუდო რაგბის პირველი დონის ქვეყანას. აქამდე ჩვენი რეკორდი იყო 2 ლელო შოტლანდიასთან ტესტ მატჩში. პირველი დონის ქვეყნებში შედიან ევროპის 6 ერის მონაწილეები: ინგლისი, საფრანგეთი, ირლანდია, უელსი, შოტლანდია, იტალია და სამხრეთ ნახევარსფეროს რაგბის ჩემპიონატის მონაწილეები: ახალი ზელანდია, სამხრეთი აფრიკა, ავსტრალია, არგენტინა. ახლა კი ამინდი ტელეკომპანია გურჯაანის ეთერში.
ახალი ამბები ნინო სამიაშვილმა გაგაცანი და გემშვიდობებით ხუთშაბათამდე. შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია გურჯანის საინფორმაციო გამოშვების განმეორებით ნახვა ხვალდილი საათზე შეგეძებათ. გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯანის გადაცემები და სიუჟეტები შეგძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com, ასევე Facebook-ის გვერდზე მოგძებნეთ ტელეკომპანია გურჯანი გუყურეთ ცილქნეძე, მაგთისაცე და მაი ვიდეოზე ნახვამდის.